შეხედეთ პირველი. Რაც შეეხება გაფრთხილების ნაწილს. გაფრთხილება როგორც ასეთი აქციის მონაწილეებთან მიმართ რამოდენიმე ჯერ იყო. Im შემთხვევაში, როდესაც დაიწყო სპეციალური საშუალებების გამოყენება, გაფრთხილება იმ პერიმეტრზე წინა ხაზზე იმას უკვე არანაირი აზრი არ ქონდა კანონმდებლობა ამას ითვალისწინებს ინკა. კანონმდებლობით აბსოლუტურად მკაფიოდ არის გაწერილი. Მაშინ როდესაც გადაუდებელი თავდაცვის კომპონენტი პოლიცია იძულებული კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ 30 პოლიციელი გატაცებული ამ მასაში და 300-ზე მეტი გატაცებული ფარი უბრალოდ ამ ხალხს ჯაჭვით ამ პოლიციებს რომელსაც ჰქონდათ ბრძანება დაცვის უბრალოდ შეუძლებელი გახდა ისინი იძულებული გახდნენ გამოიყვნენ რატომ გაზი იმიტომ რომ გაზი პირველ რიგში არის ყველაზე ნაკლებად მავნებელი რატომ უკან იმიტომ რომ წინა ფლანგზე გაზის გამოყენება არის მაღალი რისკის შემცველი